ჭიანჭველები ხშირად გვხვდებიან, თითქმის ყოველდღიურად, თუმცა ჩვენ მათ ყურადღებას არ ვაქცევთ, რადგან საშიშად არ ვთვლით. მიუხედავად ამისა, ყველა ცხოველის სახეობა შეიძლება მოხვდეს იმ კატეგორიაში, რომელიც საშიში იქნება ადამიანისთვის ან ცხოველისთვის. უმეტესობას სასაცილოდ მიაჩნია ის ფაქტი, რომ ჭიანჭველას ზრდასრული ადამიანის მოკლა შეუძლია. თუმცა შოკის მომგვრელი ფაქტი ის არის, რომ სიაში არსებული ჭიანჭველები იმდენად საშიშნი არიან, რომ რაც კი გზად შეხვდებათ, ყველაფრის მოკლა და განადგურება შეუძლიათ. მოგესალმებით მეგობრებო, თქვენთან ელჩენელია. დღეს მინდა მოგიყვეთ 10 ყველაზე საშიშ ჭიანჭველაზე. მაშასე, დავიწყოთ. ნომერი 10. ხტუნავი ჭიანჭველა ჯეკი. ნუ შეგეშინდებათ თუ ამ სახეობას სადმე წააწყდებით. სახეობა შეიძლება პატარა მორიელს წააგავდეს. ხტუნავი ჭიანჭველა ჯეკი ასევე ცნობილია როგორც ხტუნია ჭიანჭველა. ძირითადად გავრცელებულია ავსტრალიაში. ამ შხამიანმა ჭიანჭველამ 1980 წლიდან 2000 წლამდე 4-ზე მეტი ადამიანი მოკლა. გარდა ამისა, არსებობს დადასტურებული მაგალითები, რომლებიც აღნიშნავს, რომ ამ სახეობას ადამიანი ერთი ნაკბენით მოუკლავს. თუმცა ეს ადამიანზეა დამოკიდებული თუ რამდენად ძლიერი იმუნიტეტი აქვს. ჯეკის შხამი შეიცავს ისეთ ნივთიერებებს, რომლებიც იწვევს შემდეგ სიმპტომებს: ალერგია, გულისცემის გახშირება და დაბალი წნევა. და ბოლოს, შხამის ძირითადი სამიზნე მსხვერპლის იმუნური სისტემაა. ნომერი 9. ჭიანჭველა პონი. ჭიანჭველა პონი ერთ-ერთი ყველაზე საშიში ჭიანჭველაა სახეობებს შორის. ეს სახეობაც ძირითადად ავსტრალიაში ბინადრობს. ასევე ცნობილია როგორც მწვანე ჭიანჭველა. პონი გამოირჩევა უნიკალურობით და თვისებებით. მისი ნაკბენი ძალიან მძლავრია და შეიძლება ძლიერი ტკივილი მიაყენოს ადამიანს. ზოგადად საჭიროა სამედიცინო დახმარება იმ შემთხვევაშიც კი, თუ ნაკბენი ოდნავ ტკივილს გააყენებთ. დიდი დოზის შხამის შემცველობამ შეიძლება გამოიწვიოს ანაფილაქსიური შოკი. ანაფილაქსიური შოკი არის ალერგიული რეაქცია, რაც იწვევს ქავილს, ღებინებას და შეშუპებას. გარდა ამისა, თუ ადამიანი არ იმკურნალებს დროულად, ინტენსიური შხამის გამო შეიძლება დაიღუპოს. ნომერი 8. მწვანე ხის ჭიანჭველა. მწვანე ხის ჭიანჭველა ასევე ცნობილია როგორც ფეიქარი და გვხვდება ავსტრალიასა და ტროპიკულ აზიაში. მწვანე ხის ჭიანჭველები ბუდეს ძირითადად ფოთლებით აკეთებენ. შემდეგ კი კოლონიის ფორმირებას ახდენენ. ჭიანჭველების თითოეული კოლონია შეიძლება 9 მილიონს შეადგენდეს. ამ სახეობას არ აქვს დამატებითი ნესტარი. თუმცა ყოველი ნაკბენი წააგავს კანზე პირსინგის გაკეთებას. დადასტურებულია, რომ ამ სახეობის ნაკბენი იწვევს კუჭის ინფექციებს და განაყოფიერების გართულებებს. იმ შემთხვევაში, თუ ადამიანს უკბენს, სასწრაფოდ უნდა მიიღოს საჭირო ზომების სამკურნალოდ. ნომერი 7. ბულჰორნი, აკაციის ჭიანჭველა. ეს სახეობა გარეგნობით თითქოს კრაზანას წააგავს. უბრალოდ არ აქვს ასპექტები, როგორიცაა ფრთები და კრაზანის ანატომია. ზომა და შეფერილობა შედარებულია კრაზანასთან. ბულჰორნის ნაკბენმა შეიძლება გამოიწვიოს პულსირებადი ეფექტი და ძალიან მტკივნეული იქნება ადამიანის კანისთვის. გარდა ამისა, ეს სახეობა გავრცელებულია აფრიკის ქვეყნებში. გააჩნია მრავალი სამკურნალო თვისება, რადგან მათ იყენებენ ასთმისა და ღრმა დეპრესიების სამკურნალოდ. ნომერი 6. ფლორიდის მოსავლის ჭიანჭველა. მოსავლის ჭიანჭველა ძირითადად გვხვდება ჩრდილოეთ, ცენტრალურ და სამხრეთ ამერიკის უდაბნოებში. გარეგნულად ეს სახეობა ფლორიდაში არსებული თითქმის ყველა სახეობის მსგავსია. ამ სახეობას აქვს ულვაშების მსგავსი სტრუქტურა, რაც ეხმარება მცირე ზომის ხრეშსა და სხვადასხვა მოსავლის მოგროვებაში. იმ შემთხვევაშიც კი, როდესაც გლუვი ქვიშიანი ზედაპირია. არასდროს შეაფასოთ ფლორიდის მოსავლის ჭიანჭველა როგორც უსაფრთხო არსება, რადგან ისეთი შხამი აქვს, რომელიც გვხვდება კობრასა და დასავლეთის თაფლის ფუტკრებში. ეს სახეობა ამ შხამს იყენებს როგორც თავდაცვის მექანიზმის ნაწილს ცხოველების მოსაკლავად, მაგალითად როგორიცაა რქიანი ხვლიკები. აქედან გამომდინარე, ეს ჭიანჭველა შეიძლება ადამიანისთვის იყოს ძალიან საშიში. ნომერი 5. ცეცხლოვანი ჭიანჭველა. არსებობს 200-ზე მეტი ცეცხლოვანი ჭიანჭველის სახეობა, რომლებიც ჩვეულებრივ სოლენოფსის გვარში გვხვდება. როგორც სახელი გვეუბნება, ცეცხლოვანი ჭიანჭველა აწარმოებს ეფექტს, როგორიცაა დამწვარი კანი.
ცეცხლოვანი ჭიანჭველას ზოგიერთი სახეობა აღიარებულია როგორც ჯანჯაფილას ჭიანჭველა. მათ საშინელ ნაკბენს მოჰყვება ძლიერი ტკივილები და საჭიროებს დაუყოვნებლივ სამედიცინო დახმარებას. იმ შემთხვევაში, თუ რამდენიმე ამ სახეობის ჭიანჭველა უკბენს ადამიანს, ეს ძალზედ საშიშია, რადგან შხამი შეიცავს ალკალოიდებს, რომლებიც შემდეგ სიმპტომებზეა პასუხისმგებელი. ალერგიული რეაქცია ადამიანის კანზე, შეშუპება, ნაკბენის გაღიზიანება. სხვა სიმპტომებია სუნთქვის გაძნელება, ხმის დაკარგვა, მეტყველების დაქვეითება და საბოლოოდ შეიძლება ფატალური აღმოჩნდეს თუ დროულად არ განიკურნა ადამიანი. ცეცხლოვანი ჭიანჭველა საკმაოდ ძლიერია, რომ მოკლას პატარა ცხოველები და ზოგადად ხასიათითაც ძალიან აგრესიულია. ნომერი 4. დორილუსი. დორილუსი ასევე ცნობილია როგორც მძღოლი ჭიანჭველა, საფარის ჭიანჭველა ან სიაფო. ძირითადად გვხვდება ცენტრალურ და აღმოსავლეთ აფრიკაში. ეს სახეობა ძალიან საშიშია ადამიანისთვის. ამ სახეობის ბუდე შეიძლება მოიცავდეს 20 მილიონზე მეტ ინდივიდს. აქვთ ძლიერი და უხეში ყბა, რაც ხელს უწყობს მტაცებლების განადგურებაში. გარდა ამისა, მუშა ჭიანჭველები უფრო ძლიერები არიან, რადგან მათ უფრო დიდი ყბა აქვთ და ზომითაც უფრო დიდები არიან. ამასთან გამოირჩევიან დიდი სიმტკიცით. ნომერი 3. არმიის ჭიანჭველა. არმიის ჭიანჭველები ასევე ცნობილნი არიან როგორც რეიდერები და პოტენციურად ძლიერ საშიშნი არიან ადამიანებისთვის. სიტყვა არმია გვეუბნება, რომ ისინი ჯგუფურად მოქმედებენ. არმიის ჭიანჭველები აგრესიულნიც არიან. მათ ჩვევიათ ხშირად საცხოვრებელი ადგილის შეცვლა და ინარჩუნებენ მიგრირებას სხვადასხვა ადგილებში, სადაც ბუდეებს ქმნიან. გარდა ამისა, ჯგუფური შეტევა მოიცავს 100,000-ზე მეტ ჭიანჭველას, რაც სრულყოფილად გაანადგურებს მტერს. არმიის ჭიანჭველებს ჰყავთ მუშები, ჯარისკაცები და დედოფალი. დედოფალს თვეში შეუძლია 3-დან 4 მილიონამდე კვერცხის წარმოება. სწორედ ამიტომ არიან ბევრნი. და ჯგუფური თავდასხმის დროს მათი მიზანია მსხვერპლის მოკლა. ნომერი 2. ტყვია ჭიანჭველა. ეს უცნაური სახელი მისი ნაკბენიდან მომდინარეობს. ადამიანების იმ ნაწილმა, ვინც გამოსცადა ამ სახეობის ნაკბენი, განაცხადა, რომ მისი ნაკბენი შედარებულია ტყვიის ნასროლთან. მით უმეტეს, ადამიანს ტყვია რომ მოხვდეს, ის უფრო ნაკლებად მტკივნეულია, ვიდრე ამ ჭიანჭველის ნაკბენი. სწორედ ამიტომ უწოდეს ტყვია ჭიანჭველა. ტკივილი 24 საათის მანძილზე გრძელდება. როგორც ცნობილია, შხამის შემცველობა მოგერიებით მოქმედებს, რაც ბლოკავს სინაპტიურ გადაცემას ცენტრალურ ნერვულ სისტემაში. ნომერი 1. ბულდოგი ჭიანჭველა ან მირმესია. ბულდოგი ჭიანჭველა გინესის მსოფლიო რეკორდებშია წარმოდგენილი როგორც ყველაზე საშიში ჭიანჭველა დედამიწაზე. ჭიანჭველების ძირითადი პოპულაცია ავსტრალიის სანაპირო რაიონებში ცხოვრობს. 1988 წლიდან ამ სახეობამ 3 ადამიანი შეიწირა. ნაკბენი ძალიან ძლიერია, რომელიც მგრძნობიარე ადამიანისთვის ტკივილით მეორე ადგილზეა. ტკივილი შეიძლება რამდენიმე წუთით გაგრძელდეს და როგორც ამბობენ, იგრძნობა როგორც მწვავე, ბასრი ტკივილი წვის გარეშე. ადამიანებთან განსაკუთრებით აგრესიული სახეობის ჭიანჭველა. როგორც ამბობენ, ჭიანჭველას შეუძლია რამდენიმე სანტიმეტრზე გადახტომა. იმ შემთხვევაში, თუ რაიმე დარღვევას ან ბუდის ნგრევას განიცდია. მტკიცებულებებით დასტურდება, რომ მათ მიერ გაჟღენთილმა შხამმა შეიძლება გამოიწვიოს ქსოვილის მიმართ მგრძნობელობა, რაც დიდი ხნით გაგრძელდება. ყველა ვარიანტში ამ სახეობას უნდა მოარიდოთ ჩინაური ცხოველები, რადგან მათ შხამს ადვილად შეუძლია გამოიწვიოს თირკმელის უკმარისობა. ამით კი ეს ვიდეო დასრულდა. გამოიწერეთ არხი და დაელოდეთ მომავალ საინტერესო ვიდეოებს. ნახვამდის.